სალამ მეგობრებო, მე და ჩემს მარცხენა ხაწუზე აღმოცენებული წითელი ურჩხული გიბრუნდებით კინო ამბებით. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ კინოებზე, უბრალოდ ერთ კონკრეტულ ამბავზე. ეს არის Doomsday. Doomsday-ში რაებიც მოხდა, ახლა Doomsday-ის ირგვლივ უბრალოდ ეს იქნება ტრეილერის 4 სერიანი ტრეილერი რაც იყო და მასთან დაკავშირებული თეორია, რომელმაც გააფეთქა ინტერნეტი, ასევე დღეს გვექნება ერთი რჩევა, ანუ რჩევებში როგორც წესი ორ ფილმს ტოვებდი ხოლმე და ეხლა ერთს დავტოვებ და ერთს კიდევ ერთ დამატებით სიახლეზე ვისაუბრებ, რომელიც იდეაში ყველას გეცოდინებათ, ვინც დაინტერესებული ხართ მარველით, ანუ არ არის ამთლად ახალი ამბავი ეგ, მაგრამ რაღაც ჩემს კომენტარსაც გავაკეთებ, იმედია ხმა იწერს, გადავამოწმებ თუ შეიძლება. ხმა გადავამოწმებ, ყველაფერი იწერს, თქვენ უნდა გენახათ რა დამემართა გუშინ წინ, ჯგუფში კი დავწერე, მაგრამ ნუ ახაც გეტყვით, ვისაც ვინც ჯგუფში არ ხართ, რატომღაც გაწევრიანებული. დავემართა ის, რომ ჩავწერე 20 წუთიანი მქონდა და გეგმილი ეს ასეთი special edition podcast მხოლოდ მიწყვნილი Avengers-ებზე, Avengers Doomsday-ზე და ვილაპარაკე 40 წუთი. აღმოვაჩინე მე რომ ხმა არ ჩამიწერია, ხმას არ ვიწერდი ამდენი ხანი. ძალიან დამწუხრდი, მაგრამ მე მეთქი რატო ან დუხამ არ უნდა დავარდი, мотиваცია არ უნდა დამივარდეს, მე ხო არ ვარ ეგეთი. ჩავწერე 20 წუთი რაც იყო საჭირო, ყველაფერი ვილაპარაკე რაც საჭირო იყო და სახლში მივიდი და აღმოვაჩინე რომ თურმე ანუ კამერას ვინც და ვისაც გჭერია თოდესმე კამერა ხო ის რომ დისპლეიზე ინფორმაციებია რა და რატომღაც მაგ დისპლეი თურთ ჩაიწერა ყველაფერი. ანუ ვიზუალზე იყო მაგ კამერის დისპლეი, ანუ მე სკრინს ამოვაგდებ სადმე აქეთ და ნახავთ და რავი. და პლუს კიდე როგორც ხედავთ ცილის გაწვნის მიკრო ტურნამენტში მივიღე მონაწილეობა და აი ეს არის შედეგი. რაც მაქვს მე მარცხენა ხაწუზე, პრინციპში თქვენთან მე მგონი მარჯვენა ჩანს. ამ ხელა აქცენტი ალბათ ამ თემაზე, ამაზე რო არ გამეკეთებინა ვერც შეამჩნევდით, ან იმ ხელა პრინციპში შეამჩნევდით რაღაც პონჩი. მაგრამ რა ვქნათ, ასაკი, აკნე, ეს ყველაფერი. თავარი მაგარ მეგობრებო არ დაგვაკომპლექსოს. თავარია რომ თვითირონია შევინარჩუნოთ და ხელი არ შეგვეშალოს ამ ყველაფერმა გამოჩენაში და საკუთარი თავის მანიფესტაციაში. აბარა мотиваცია კაია. მით უმეტეს როცა საკუთარ თავს უკეთებ мотиваციას, იმიტომ რომ ახლა მარტო ვარ სტუდიაში და გესაუბრებით ძალიან ინტიმურ გარემოში. გადავედით მოკლედ რჩევაზე, რატომაც არა. დღეს ასეთ რჩევას დაგიტოვებთ. გიყვართ ჰოლივუდის კლასიკა? არა, გინდათ რომ შეგიყვარდეთ? მაშინ მე ასეთ ფილმს გირჩევთ. სახელად ორმაგი დაზღვევა, ეს არის ბილი უაილდერის ფილმი. ფრედ მაკმიურეი და ღმერთო ჩემო იმ ქალის სახელი ამომეორდა თავიდან არა და ძალიან მაგარი ქალია. არ მიყვარს ეგ, ანუ ძალიან მაგარი მსახიობების სახელები რომ ავიწყდება, ძალიან არ მიყვარს, უნდა დავგუგლო ახლა. ფრედ მაკმიურეი თამაშობს კაცს, თამაშობს თავარ როლშია და ბარბარა სტეინვიკი, ღმერთო ჩემო, ბარბარა სტეინვიკი, the most badass actress, იმენა რა, ყველაზე მაგარი ისეთი როგორც ამბობენ ბაევა ეჟენშინაო როგორც იტყვიან, ეგაა ეგეთი რა ბარბარა სტეინვიკი, მაგრამ მე ვასება. ეს არის 40-იანების ფილმი. ისტორია არის ასეთი. ფილმის პირველ სცენაში დაჭრილი კაცი ნელ-ნელა მიდის, აშკარად ცეცხლსროლი არაღით არის დაჭრილი, მიდის ოფისში, ჩვენ ვხედავთ მას, ჩვენ გონია რომ ის არის მსხვერპლი, გონია რომ მას რაღაცა დაუშავეს და მიდის დიქტოფონთან, ჩართავს ამ დიქტოფონს თავის ოფისში და ამბობს. აღიარებას ამბობს, რომ მან მოკლა ადამიანი. ამით იწყება ფილმი. შემდეგ ეს კაცი მუშაობს სადაზღვევო კომპანიაში და ქალმა დაურეკა ამ სადაზღვევო კომპანიას მანქანის დაზღვევის თაობაზე და ეს მიდის ამ ქალთან და გააბომს გარკვეულ საუბარს. დანარჩენ დეტალებს არ მოგიყვებით. ჩემი აზრით ფილმი რომელიც იწყება აღიარებით, კვლევობის აღიარებით, უკვე საინტერესოა. მიუხედავად იმისა, რომ დღეს 1000 ფილმი ეგეთი გადაღებული, აი დამიჯერეთ აქ ასეთი დონის ოსტატობით, ასეთი დახვეწილი სცენარით და ასეთი დახვეწილი სასპენსით. ძალიან ცოტა ფილმია. ჩემთვის ეს ფილმი top 5-ში შედის. აი ჩემი top 5 რომ თხოვოთ, აი შენი top 5 ფილმების არა არისო, თუ
ანუ ამერიკულ ფილმებში ხო უეჭველი შედის და ტოპ 5-ში კი არა საუკეთესო ფილმადაც გავიყვანდი, მას ტოპ 2-ში შევიყვანდი. ხა კიდე იქ ერთი ფილმი შეიძლება გამახსენდეს რამე, მაგრამ ეს პირველი მომივა თავში. და ზოგადადაც ფილმების ტოპ 5-ში შევიყვანდი მე ჩემი გემოვნებით, იმიტომ რომ ძალიან მაგარი სცენარი აქვს, ძალიან მაგრად ისტორია, რომელიც ჩვეულებრივი ისტორია რა. გულისხმობ ამბავი, როგორც ასეთი story არ არის იმდენად შთამბეჭდავი, რამდენადაც ამ story-ის სტრუქტურა, სცენარული, სიუჟეტური სტრუქტურა, როგორც არის დალაგებული. ანუ დიდად დამაბნეველი და ტარანტინოს სტილში დროის ამბები ბევრი არაა, მაგრამ რაც არის, როგორც არის შეკრული ეს ფილმი, არის, ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ეფექტით განსაკუთრებით ფინალში. ძალიან მაგარი. Double Indemnity, ქართულად ორმაგი დაზღვევა 1942 წლის ფილმი თუ არ მეშლება. რეჟისორი ბილი უაილდერი, თამაშობენ ფრედ მაკმიურეი და ბარბარა სტენვიკი. აუცილებლად უყურეთ, მეგობრებო, აუცილებლად უყურეთ. შვენიერი. გადავედით შემდეგ ამბავზე. რჩევებს მოვრჩით, რჩევას, უბრალოდ. შემდეგი ამბავი არის ის, რომ რამდენიმე დღის წინ იყო ინტერვიუ მარტი სუპრიმის ერთ-ერთ პრეზენტაციაზე. მარტი სუპრიმი მოგახსენებათ სავდის ერთ-ერთი ძმის ფილმია, სადაც თამაშობს ტიმოტი შალამე, რომელიც ნომინირებულია ოსკარზე, ოსკარებზე ხვალ ვისაუბრებ, კინოამბებში, ეს არ არის კინოამბები. ის არის ნომინირებული ოსკარზე, ძალიან ისეთი ვითო საინტერესო კამპანია აქვს, სამდრე სუპერ მოსაწყენი კაცშულს რო არ აინტერესებს, просто ციფრები რო ეწერება და ალბათ იმას ადამიანები არ უყურებენ, იმიტომ რომ კაცშვილი არ ლაპარაკობს მაგ კამპანიაზე. ტიმოტი შალამე რას საკეთებს და A24-ის გუნდი ამ ფილმის დასაპრომოუტებლად რა, ანუ სუპერ მოსაწყენი რეალ და არაფრით დამახსოვრებელი, გარდა იმისა, რომ ტიმოტი შალამემ თავი გადაიპარსა და всё. მეტი სხვა არაფერი. არ მეყვარს ეგეთი მარკეტინგული კამპანიები ფილმებზე, რომლებიც აი რაღაც უფერო, უმარილო, просто იმიტომ რომ აი ვიღაც ძალიან ნერდი მარკეტოლოგმა გადაწყვიტა რომ ეგრე გააკეთოს და მე მგონი ჩემი თეთრი ტანსაცმელი ერწყმის იმას, იმიტომ რომ white balance-ი არ მაქვს კარგად დალაგებული კამერაზე. სამწუხაროდ. იმედია თლად ეგრეც არაა, როგორც ჩანს ეხა თუ არა და მე პოსტზე დავალაგებ, მოკლედ დავანებეთ ეს თავი. ხო და მარტი სუპრიმის დროს ინტერვიუ იყო და ტიმოტი შალამე იყო რესპონდენტი და ინტერვიუერი ვინ იყო აბა გამოიცანით? არა, ეგ კაცი არა. ეგ იყო რობერტ დაუნი ჯუნიორი. რობერტ დაუნი ჯუნიორი და ტიმოტი შალამე საუბრობდნენ და რაღაც მომენტში რობერტ დაუნიმ ან ტიმოტი შალამე არ მახსოვს ზუსტად დადროპა ასეთი ამბავი. იცი რა, ისა დეკემბერში Doomsday-ია. და ამან კაი რა სიძახი, დეკემბერში დიუნია. რა? დიუნი? Doomsday? ვაუ, რა მაგარია, რა ბარმინჰაიმერი არ გსმენია? არა, არ ვიცით, არა. ბარმინჰაიმერი არა. Doomsday გვექნება 23 დეკემბერს მე როგორც მახსოვს, თუ არა და გამოვარდება აქვს ზუსტი რიცხვი. რაც იმას ნიშნავს, რომ დიუნი და Doomsday, მესამე დიუნი და Avengers Doomsday გამოვა ერთად. თემატურად რანაირად უკავშირდება ეს ორი ერთმანეთს, გარდა იმისა, რომ ორივე ფრანშიზაა, გარდა იმისა, რომ ორივე sci-fi-ია და მეტი სხვა დიდად კავშირი ამათ საინტერესო კონცეპტუალური კავშირი ამორს შორის არ არის, ამიტომ ძალიან საინტერესოა როგორც შეფუთავენ ამ ივენტს, ამ ამბავს, თუმცა ბარბენჰაიმერს რაც ჰქონდა, იმის იმედი აქ არ მაქვს, იმიტომ რომ ბარბენჰაიმერმა რეალურად გააცოცხლა აი კინოთეატრში წასვლის მუღამი რა, აი ერთ-ერთ ვიდეოში კი ვთქვი, რომ კინოთეატრის ექსპერიენსი არ არის იმდენად ელიტური ექსპერიენსი, როგორც მაგალითად უბრალოდ მე ვთქვი, რომ ჩემთვის და ზოგადად სახლში ფილმის ყურების გამოცდილება შეიძლება ისეთივე ღირებული და ისეთივე მაგარი იყოს, როგორც კინოთეატრში სიარული და კინოთეატრში ფილმის ყურება. იმიტომ რომ ძალიან დაკნინებულია რა, აი სტრიმინგი არის ვითო ძალიან მომხმარებელი კონსიუმერ საზოგადოებისთვის და ის კინოთეატრში ვინც დადიან ძალიან ის სინეფილები და მაგრები არიან რა, ანუ არ თვლი მე ეგრე. და მაგიტო თქვი წინა ვიდეოში, თუმცა კინოთეატრებში სიარულს ხო თავისი მუღამი და რიტუალი მართლა აქვს და ბარბენჰაიმერმა ეგ რიტუალი ნამდვილად დააბრუნა, იმიტომ რომ აქეთ არის ბარბი, გოგოშკური ფილმი, ჭყალებში გოგოშკური, თუმცა საკმაოდ ინტელექტუალური და საინტერესო ფილმია რეალურად. და აქეთ არის ოპენჰაიმერი, რომელიც ისეთ ბიჭური, ბრუტალური ფილმი, რომელიც არ არის ახლოსაც არ არის იმდენად დახვეწილი, აკაი ახლოს არ არის იმდენად დახვეწილი როგორც ბარბი, ჩემი აზრით, ამას ცალკე ვიდეო შემიძლია ჩავწერო და განვიხილო, რითი ჯობია ბარბი, რითი
არის უფრო დახვეწილი ინტელექტუალურად ბარბი ვიდრე ოპენჰაიმერი. თუმცა, ასეთ საინტერესო მომენტი იყო ეს გოგოშკური, ეს ბიჭური, აქეთ ყველას ვარდისფერი აცვია, აქეთ ყველას პიჯაკები და კოსტუმები აცვია და ძალიან საინტერესო ბევრი მაგარი მემი იყო და დასამახსოვრებელი მომენტი იყო. ამან შექმნა რეალურად Grindhouse-ი რაც იყო 70-იანების და 80-იანების ამერიკაში, როცა ორი თემატური ფილმი ერთად აჩვენებდნენ. ოღონდ პარალელურად ერთად კი არა, ერთმანეთს მიყოლებით რა. ამ კულტურის გადააზრება იყო რეალურად ეს ბარბენჰაიმერი და ძალიან კაი იყო. იმის მერე მსგავსი არ განმეორებულა დიდი სტუდიების მიერ და პატარა სტუდიების მიერ და საინტერესო არც იქნებოდა როგორც ჩანს. და Doomsday როგორც ნახეთ გამეორდება Doomsday-ის სახით და რავი Dooms და Paul Atreides თუ დააკავშირებენ ერთმანეთს თუ Doom-ი Avengers Doomsday-ში კეთილი იქნება და გაბოროტდება მერე როგორც Paul Atreides-ია რომელიც იმის მაგივრად რომ აჯანყებულებს ანუ იმის მაგივრად რომ აი განდეგილ ხალხს დაუჭიროს მხარი მიდის და ხდება იმპერატორი რომელიც მერე რის გამოც მერე დაიწყება წმინდა ომი ჯიჰადი ეს ყველაფერი და Paul Atreides-ი ეს ტიპია რა ეს ტიპაჟია და Doom-იც რაღაც პონჩი ან ორივეს აქვს Doom-იც ხო ანადგურებს რეალურად Marvel-ის სამყაროს არის კომიქსი სადაც Doom-ი Thanos მოკიდებს ასე კისერში ყელში ჩაწუდება ასე და გამოუღებს ხერხემალს თავის ქალი თურთ ანუ ასეთი სცენაა ქართულ გამოთქმაში ხერხემალი სხვა ადგილიდან გამოვაქვთ ხოლმე, მაგრამ აი ამან ყელიდან გამოვიღო, ანუ Doom-ი ასეთი ძალის პატრონია რეალურად და იმ კომიქსში მერე როგორც მახსოვს შავი პანტერა მოუგებს, ორი ყველა დაგდებული ყავს იმენა. და ორივე არის აპოკალიფტური, Paul Atreides-იც და Doom-იც აპოკალიფტური ხასიათის პერსონაჟები არიან, აპოკალიფტური მოვლენებით არიან ცნობილები, რომ აი ანადგურებენ სამყაროს, ასეთ ტიპები არიან და აბა ვნახოთ როგორ დაუკავშირებენ, საინტერესო იქნება იქ განვითარება. ეს ამბავი მოვყევი თქვენთვის, ამიტომ გადავედით ამ ვიდეოს არსზე და ბირთვზე, რაც არის Avengers Doomsday. So, Avengers Doomsday-ზე ასეთი ამბები იყო. დაიდო 4 ტრეილერი. პირველში ვხედავთ Steve Rogers და ბოლოს ეწერება რომ Steve Rogers-ი დაბრუნდება Doomsday-ში. მეორეში არის Thor-ი. ვხედავთ ბოლოს რომ წარწერას Thor-ი დაბრუნდება Doomsday-ში. მესამე არის X-Men-ები, პროფესორ ქსავიერი, მაგნეტო და ბოლოს გაგიჟებული ციკლოპი. და წერია X-Men-ები დაბრუნდებიან Doomsday-ში და მეოთხეში არის ფანტასტიკური ოთხეული და არის ვაკანდის ხალხი. და ბოლოს წერია იმის დაარღვიეს ეს ცალცალობით დაბრუნება პერსონაჟი და აქ წერია რომ ფანტასტიკური ოთხეული და ვაკანდა დაბრუნდებიან Doomsday-ში. მე წავიდა მემები რომ მაიკლ ჯექსონი დაბრუნდება Doomsday-ში, თუფაკი დაბრუნდება Doomsday-ში, ჰიტლერი დაბრუნდება Doomsday-ში, ანუ ესეთი ღლაბუცი და მაიმუნობა წავიდა. თუმცა ძმებმა რუსოებმა ამ ტრეილერის დასრულების შემდეგ ასეთი ბომბი ჩამოაგდეს. რომ ხალხო, აზე მოდით, ხალხო, ჩვენ აქ რუსოს ძმები ვართ, ჩვენ აქ ძმები რუსოები ვართ, უბრალოდ ვიღაც ხალხი კი არ ვართ აქ უბრალოდ, ჩვენ ვართ Endgame-ის შემქმნელები ბოლოს და ბოლოს და ხო არ გავიწდებათ რომ ტყუილად არაფერს არ ვაკეთებთ ეს არის უბრალოდ ტრეილერი ეს არის გასაღებები ეს არის სერიები სადაც დაუმალით უამრავი ამოსაცნობი რამ რაც ბევრ ამაზე მიგითითებთ და რა თქმა უნდა მთელი Marvel-ის ეს community შეიკრიბა ერთ ძალად როგორც Morphin Power Ranger-ებში ხდებოდა რომ აი ერთ ტიპად რო შეიკრიბებოდნენ და დაიწყეს გამოძიება და ერთმა ტიპმა Reddit-ზე სახელად Fear Itself დადო თეორია რომელმაც გააჩუმა ყველა სხვა თეორეტიკოსი, ყველა ჟურნალი აფეთქდა, ყველგან ეგიწერებოდა. ანუ ტიპმა ისეთ თეორია დადო Reddit-ზე რომელსაც მე ნიუსებად იყენებს ყველა და ისინი იწერენ სტატისტიკას, მაგას დავფიქრდი უბრალოდ რომ როგორი უსამართლოა როცა ხარ ეგეთი გიკი, თეორეტიკოსი, დიდი ალბათობით მოცრილი ადამიანი, გულისხმობ ამდენი ამის შესწავლის და იმის დრო თუ გაქვს, ესე იგი დიდი ალბათობით სკოლაში სწავლობ. ამით კი არ ვაკნინებ ადამიანს უბრალოდ, მაშინ უფრო მეტი დრო გაქვს ასეთი რაღაცეებისთვის რა, ასე რომ ჩაუჯდე ამ ხელარ ამეს რა Marvel-ს და მის კინოსამყაროს და ან თუნდაც კომიქსებს. თემა არის ის, რომ ანუ ეს თეორია, რომელსაც მოგიყვებით ცოტა ხანში,
ტიპმა დადო დაწერა, მე ყველა სხვა ჟურნალმა გამოიყენა ნიუსებად, ის იმათ დაიწერეს ციფრები, შესაბამისად ფული და ეს ყველაფერი და ეს ტიპი დარჩა ნუ просто სახელი და გვარით არ ვიცი ტიპის რა fear itself და всё. და მაგარი უსამართლოა, ანუ მე რომ ის ადგილას ვიყო, ცოტა საავტორო უფლებებს დავადებდი თეორიას, ან ყოველ შემთხვევაში გამოვაჩენდი მე ვინ ვარ, იმიტომ რომ მე შეიძლება ვინმე პროდიუსერს დავჭირდეს სცენარის დასაწყისად დავაინტერესო არამეს გავსი და გაასწორებს, მაგრამ ნუ იმან ესე გააკეთა და ერთმა კი არა და შემოევლოს ჩემი თავი რა და თეორია არის ასეთი. ამ კაცმა თუ ქალმა მიაგნო ასეთ რაღაცას, უყურა ამ ტრეილერებს გამწარებულმა და შეამჩნია რომ 4-ვე ტრეილერის ბოლოს მოკლედ არის countdown-ი რა. ანუ საათის უკუსვლა თუ როდის გამოვა, დროის უკუსვლა თუ როდის გამოვა ეს Doomsday რა დეკემბერში და 4-ვე ტრეილერი სხვადასხვა დროს ჩერდება ამ უკუსვლის მომენტი სხვადასხვა დროსაა და მიხვდა რომ ეს დრო ეს საათი და ეს time code მიუთითებს კონკრეტულ მომენტზე endgame-ში. იმიტომ რომ endgame-ი არის ძმები რუსოების ბოლო ფილმი Marvel-ის კინოსამყაროში და შესაბამისად რეალურად ბოლო ყველაზე დიდი რეალურად მაგარი ფილმი რა Marvel-ის კინოსამყაროში, ანუ იმის მერე რაღაცები გადაიღეს. ყველაზე სამახსოვრებელი მაინც Spider-Man No Way Home არის, რომელიც დიდად არ გამოირჩევა კარგი ხარისხით. ანუ ხატრული ღირებულებებით ეს ფილმი არ გამოირჩევა იმით, რომ Tobey Maguire და Andrew Garfield-ი დაბრუნდნენ და всё. რეალურად ანუ ისტორიით ეგ ფილმი არ გამახსოვრდება, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია მაინც იმისთვის რა როგორც კინოსამყაროსთვის ძალიან მნიშვნელოვანია უბრალოდ რაღაცები ხდება იქ არ გეტყვით ახლა. ხო და ამ ტიპმა მიაგნო ამ სცენებს time code-ების მიხედვით და 4-ვე სცენაში რაღაც ერთი კონცეფცია დაინახა. ახლა ჩამოგითვლით მაგ 4-ვე სცენას. პირველ ტრეილერში, სადაც ხდება Steve Rogers-ი, რომელიც წარსულშია, რომელიც მივა თავის ბავშვთან, რომელიც პეგისთან ერთად ცხოვრობს, ამ სცენაში არის time code, რომელიც მიუთითებს სცენას endgame-იდან, სადაც Bruce Banner-ი ესაუბრება Ancient Ones. Ancient One-ი მოგეხსენებათ ქართულად უბრალოდ არ ვიცი როგორ არ მახსოვს და არც გამიგია. Tilda Swinton-ი Melody Calls რო თამაშობს Doctor Strange-ის სამყაროდან. სცენა სადაც Bruce Banner-ს ეუბნება რომ დროში უკან დაბრუნებული Bruce Banner-ს ეუბნება რომ შენ რო ახლა ქვა მოიპარო და წახვიდე მომავალშიო. ამით დედას უტირებ timelines-ო. რო იცოდე, ანუ არ შეიძლება ეგო რა, დროსთან ეს თამაში არ შეიძლება, ამას უხსნის. და ეს სცენა რატო მნიშვნელოვანია ამ კაცმა თქვა, იმიტომ რომ ამით გვეუბნებიან რომ თუ ერთი დროის ხაზიდან წაიღებ უსასრულობის ქვას, შემდეგ ეს ახალ დროის ხაზს შექმნის და ეს არის პრობლემაო რა რეალურად. მულტივერსული პრობლემაო ეს პირველი. და ამით იმას ამბობს ეს პირველი ტრეილერი, იმიტომ მიუთითებს ამ სცენაზე, ამით ამობენ რომ Steve Rogers-ი რო უკან დაბრუნდა დროშიო, ამან პრობლემები შექმნაო რა რეალურად, იმიტომ რომ წაიღო ეს ქვა ამ დროიდან და ამან პრობლემები შექმნა იმ დროშიო. და უბრალოდ არ გეტყვით რა პრობლემა შექმნა. ეს პირველი. მეორე სცენა. მეორე ტრეილერი სადაც თორი ყავს. აქ უკვე უკუსვლის ბოლო time code მიგვითითებს სცენაზე endgame-იდან, სადაც ისინი დროში უკან დაბრუნდნენ და ტესერაქტის ასაღებად დაბრუნდნენ და ამ სცენაში ხო ლოკი აიღებს ამ ტესერაქტს და იმას იზამს რა ქვია, დროში იმოგზაურებს რა რისი მოვლენების გაგრძელებაც არის ლოკის სერიალი, სადაც ის ყველა ტაიმლაინის ბოსი გახდება უცბად და იმას აჯობებს რა ქვია, Kang the Conqueror-ს აჯობებს ხო სერიალში. თუ ზუსტად მახსოვს, თუ არა და ეხა ტექსტით ამოვარდება რომ იდიოტობას ვამბობ. ის Secret Timeline-ის თავარი გახდება ლოკი, როგორც მახსოვს. ეხა პროსტა ახლა მომივიდა თავში ეგ ინფორმაცია, ყურში არავინ არ ამყავს, არ ოპერატორი რომ რა მითხრას და გადამოწვევის ნერვი არ მაქვს. და პრინციპში ანუ მონტაჟი შემიძლია გადამოწვა. ხო და ამას ნაკლები მნიშვნელობა აქვს ეხა. თავარია რომ იმ სცენაზე მიგვითითებს, სადაც დროში მოგზაურობა ასევე. და ეს რას გვეუბნებაო ეს მომენტიო მეორე სცენაშიო რომ ტესერაქტს რომ მოიპარავს და გაიქცევაო, ამით ახალ ტაიმლაინს შექმნისო რა. რითიც რეალურად ნუ ამაზე ვისაუბრე მე ერთ-ერთ პოდკასტში, ამ სცენის შემდეგ შეიქმნა რეალურად მულტივერსი, როგორც ასეთი. რამაც შემდეგ გამოიწვია Multiverse of Madness, Doctor Strange, თუნდაც Spider-Man No Way Home და ასე შემდეგ. მესამე სცენაში ყავს X-Men-ები. და ბოლო time code მიგვითითებს სცენაზე, სადაც
ენოტი რაკეტა, Rocket Raccoon-ი, ქართულად ენოტი რაკეტა არის ნათარგმნი როგორც მახსოვს და თორი საუბრობენ, თორი ტირის და ენოტი რაკეტა უნება რა ტირი ხარ და ეს უნება არა არ ტირი, მე მგონი პანიკური შეტევა დამეწყო. აი, აქ ცოტა მის ამ კაცის თეორია ცოტა იმას შვება რა, ცურავს უკვე, იმიტომ რომ ამბობს, რომ ეს სცენა კომედიურიაო, მაგრამ შეიძლება მიგვითითებს იმაზე, რომ X-Men-ებიო პრობლემებში შეიქნებიანო და ძალიან ემოციურად მოწყვლადები გახდებიანო და რაღაც მომენტში გაქრებიან ან განადგურდებიანო. ანუ გვეუბნება, რომ დუმი რაღაც მომენტში დაითრევს ამათ და როცა უკვე ტვინს გაუბურღავენ X-Men-ები დუმი დედას უყირებს, მას და გააქრობს რა. რისი უნარებიც და შესაძლებლობებს პრინციპში აქვს. მესამე იგი, აღონთ აქ დროზე უკვე აღარაა საუბარი. ეს დაიმახსოვრეთ. მეოთხე სცენა ყავს ჩვენ ფანტასტიკური ოთხეული და ყავს ვაკანდის ნაროდი. ამ სცენაში უკუსვლის ტაიმკოდი მიგვითითებს მომენტზე, სადაც სადაც ტესტავენ პირველად დროის Endgame-ში რო ტესტავენ იქ დროში უკან მოგზაურობის ამბავს და Hawkeye რო წავა და ფერმაში დაინახავს, ფერმაში სახლში მივა და დაინახავს თავის შვილს, გოგოს. აი ეს სცენა მიგვითითებს ფანტასტიკური ოთხეულის წარმოშობის ისტორიაზეო და ანუ ისინი ხო წავიდნენ კოსმოსში და შემდეგ გადაიქცნენ ასეთებად. და იმაზე მიგვითითებს, რომ დროში დაკარგულ ღირებულებებზე მიგვითითებს, ანუ წარსულში დაკარგულ ღირებულებებზე, როცა ფანტასტიკური ოთხეულზე, როცა ისინი ნორმალური ადამიანები იყვნენ. ანუ პარალელი გაავლო პარალელი იმ სევდაზე, რომ Hawkeye-ის შვილი და ცოლი ხო მოუკლა ტანოსმა ამით სნეპით. და წავიდა უკან დროში და უყურებს ამ ყველაფერს ხო ცოტა ხნით. და აქეთ ყავს ფანტასტიკური ოთხეული, რომელმაც წარსულში დაკარგეს ნორმალური ადამიანის ცხოვრება და ნორმალური ოჯახი და ყველაფერი ნორმალური დაკარგეს და ამით მიგვითითებს სცენაზე იმაზეო, რომ ესენიო ამას მსგავს განიცდიანო ალბათო რა. მაგრამ საბოლოო კონცეფცია ამ კაცის რა გვახლავს ის, რომ ოთხივე სცენაშიო მესამის გარდა, მაგრამ ოთხივეში, კაი დავიკიდეთ. არისო სცენები, სადაც დროში მოგზაურობის და დროსთან რაღაც ხირკედელაობის ამბავიაო. და დროსთან რაღაცა უჩხიკინებენ დროს ოთხივე სცენაში. და ეს რას ნიშნავს? ისითო ამ სცენებითო რეალურად, ამ ოთხი სცენით საბოლოოდ შეიქმნა დუმი. როგორც საფრთხე სამყაროსთვის. ამას ამბობს ეს კაცი ამ თეორიით. რომ ამ ოთხმა სცენამ გაჟონა ინფორმაციამ დიდი ხნით ადრე ვიდრე ეს ტრეილერები გამოვიდოდა, რომ ზუსტადად სტივ როჯერსის წარსულში დაბრუნება იქნება მთავარი კონფლიქტის ადგილი. კონფლიქტის მთავარი ადგილი Doomsday-ში, ანუ დუმის გამოჩენა და რომ ეს პრობლემები დაიწყება ზუსტადად სტივ როჯერსის უკან დაბრუნებით. რეალურად. და ამ ყველა მოვლენამ საბოლოოდ იქამდე მიიყვანა, რომ დუმი გახდა როგორც ასეთი და ძალიან ძლიერია და ახლა ყველას დედას უტირებს რა. ანუ ეგ თეორია, რომელიც საინტერესოა რეალურად და მშვენიერი. კარგი თეორია, იმიტომ რომ მესამე ის დიდად არაფერი ვერ გაარტყა კარგად, რაღაცა პაზლი არ ჩაჯდა, მაგრამ ეცადა კაცი და ყოველ შემთხვევაში ამის მერე მე სხვა თეორია არ შემხედრია. შეიძლება ვინმე უფრო გარკვეული დაწერს კომენტარებში და ძალიან მესიამოვნება თუ ეგრე იზამს, იმიტომ რომ აი რამდენიმე კაი კომენტარი დამიწერეს ეხლა რა. კაი კომენტარი რა, ანუ კრიტიკა, მაგრამ კომენტარი. ერთი განსაკუთრებით წინა ვიდეოზე, რომელსაც არ გავეცი პასუხი იქ, იმიტომ რომ ვიდეოში მინდა გავსცე და ეს ახლა არ არის კინო ამბები, ეს არის უბრალოდ რაღაც ეს თეორია გავამზადე რა მოუძებნე და მინდა რომ გაგიზიაროთ და იდეაში 2 დღით ადრე უნდა დადებულიყო ეს ვიდეო, მაგრამ ახლა იდება, მაგრამ ხვალ კვირას, ანუ დღეს შაბათი ჩავწერ კინო ამბებს და იქ ამ კომენტარს განვიხილავ სენტიმენტალურ ღირებულებაზე დაწერა ერთმა ადამიანმა კომენტარი და ძალიან მაინტერესებს, ძალიან მომეწონა მიუხედავად იმისა, რომ მაკრიტიკებდა და მინდა რომ ასე ლაივში რა, ანუ ცოცხალი სიტყვით გავცე პასუხი, ვიდრე დაწერილი სიტყვით. ეს მოკლე გამოშვება იყო, ამიტომ ეხლა დაგემშვიდობებით, აბა თქვენ იცით. თუ მოგეწონათ, დასაწყისში დამავიწყდა მე თქვა სამწუხაროდ, მაგრამ თუ მოგეწონათ, აუცილებლად მეგობრებო, გამოიწერეთ, აუცილებლად დაალაიკეთ და აუცილებლად დააკომენტარეთ ყველაფერი. არ მეწყინება, თუ ზრდილობიანად და კარგად ჩავმიყალიბებთ ნებისმიერი სახის აზრს, გულისხმობ, არ დათანხმების მომენტს, აუცილებლად, ანუ გთხოვთ, იაქტიუროთ, გამოიწერეთ, კიდევ ერთხელ გეტყვით, დაალაიქეთ
და სტანდარტული ჩემი დამშვიდობება თუ თქვენთან დღეა მშვიდობიან დღეს გისურვებთ თუ თქვენთან საღამო მშვიდობიან საღამოს გისურვებთ და ეხლა თუ ყური გიდევს ბალიშზე და თავით ასევე შესაბამისად უნდა იდოს ბალიშზე გიჭირავს ეს ტელეფონი და მე მიყურებ გთხოვ დააპაუზო ვიდეო და გადაბრუნდე დაიძინო და ტკბილ ძილს გისურვებ ბატონო ჩემო აბა თქვენ იცით peace out